Waarmee is in het show worden, Sapsi? Zal u zijn, machine. Meer ik zag waar is hier, misatis roon. Pas dan ook trillen. Meer dan arm de weer. Sport olympisch aan met z'n ujibo. En zeg je aan het kiezen. Rom dan. Pina se show worden, maar ik ga hier. Κάτι λεπτό κοίτα. Μας δάνα η χαίρ. Δάνα αραμυρία. Τσάβαρτσι. Ο περατεύλη γκούπι λέει την αντμπαχούτα σου λύση με το όρο του τσένεβας ίδελεωρον δακαβεμπισσάς του εν δάνα χελσί αγμουγάτσινα. Άμα ζηρασί. Σημάτλα γιτχρέτ. Μπαχούτα σου λύση γκούπι βέρα πέρτς βέρα τσένεβς. Δαδγμούλη ήχο παλαπέρ. Τανάκι σόλαμο σαλάτσι. Είμαι το μέτρη, ρε Άλβατ Χέλσι. Ζούστα τα άρμαξ. Λέλο! Είμαι στο άσκα του Βασιά που είναι σαν γύρω τα νεσόλη. Λάτι για δε δάνει τι κατσέβει τα τάλι, κάτι γωνία. Έτσι θα έρθω τα άρμαξ του τσένεμα. Άμαστρα έτσι μα τα λεβλού. Ήρθα βάρτιν η λιγάρε τα ρία. Δε σε μθέλτα σου σαμουγγί και κάου. Κάτι αρβιπο. Κίνη καλά μου να μπει τσάτσμα αρδαγάβι του πέτρε. Мама Авраамис ბატნათ მოგავს თავი. ჩვენებებს კი შეიძლება თითქოს პირულად არ ახარ პასუხისგებაში. უბრალოდ ჩვენზე ჭკვიანი ვარ. მე შენ ნიღავს ჩამოგახებ. და ნამდვილად პატიოს. ასე ვიდ გამტარ. ჩემი არსებობით. შენ არ მიმკითებდი ბინა შენია. გასაღები ხელში გაქვსო, შენ არ მიმკითებდი? მთელი ქალაქი ეხმარებოდა. წერლების მდივანი, დეპუტატები, რამე. განცხადებას რომ მატერინებდი, შენ არ ციკ-ციკებდი, შენ არ მიმკითებდი, ციხეში ამოვალყობო. ვეღარც ერთი ტვინის შერყევი ცნობა გააკეთე. გაუნდოდა. ეხლა ჩემთან ჩხუბობ, არა? ერთი შენი მილიციაში მომყვანი დამანახა ისე შორიდან. ტვინი შერყევა რა გინდოდა შენ თვითონ ტვინ შერყეულო დანით ხელში დაგაჭერინე და მაგის გაშვება იქნებოდა? ცხვირიდან გადენიცოდე იმაყუც. შენა დაიმოკლე. მე ვიცი შენ რასაც დაგიმოკლებ, შენ ჩათალახო შენა. საქმე ძიებაში შეწყვიტე ხო მალანია? რამდენი დაჭდარი ყვე? შენი უფროსი სადაც ბრძანდება. მივლინებაშია. მაშინ დამეთეს არა, როცა მჭირდებოდა. აი ერთი ძმისული არ წამიწდეს, თუ ცხვირიდან არ გადინოთ. მაგის ცოლსაც რომ ჩავთავ საქმეში, მაშინ მიყუროს, აი ეგრე გადაეს. ერთი სირისტიანის გულის თვინა ოთახსა ვკარგავ. ქალაქის პროკურატურა ჩაერი, წერლები, დეპუტატები მოგვერიან. იმ ნეჭრავნებისათვის? წერლები ძლება მაინც. ჩვენთან ერთი მოთხრობაც რომ დავეჭდო, საზოგადოება სახელმწიფო გაფასებს. საზოგადოება არა ისა კიდე. ფული დახარჯა ლობიომა ფული. მეზობლები ვირცხები ვითამყავდნენ გამოჭერილები. დანიანა დავაჭრინე ხელში და მაგის გაცხრობა იქნებოდა? ისდან არ დაუწისდა. ბახუტაშვილის მილიციელებს შეეშინდა და გადათხეს ადრინდელი ჩვენება. არ აღმოჩნდა ლობიო. რა ექნა ბახუტაშვილს? რა ექნა და ეცოტავა მაგასაც? ოხ, ქალი არ ვიყო, ლოლიტ არ ვიყო, სურცი და თუ მოსკოვს არ ჩავიდე, რკინის ქალამად ჩავისმა და დედა... ბოლში! მამე ვინ ღამი პატრონებს? ვინ დავიდგება გვერდითა? ამოტოლო ქვეყანას, მე მარტო ყამ, როგორ უნდა ვებრძოლო? ერთი ძმა მყავდა და ისიც მომიკლეს. მეთხო მინდა ცხოვრება, სულ გადაღლებული მოს ყოფნა. ეს ბიჭის დასაბირებელი მყავს ხელზე და... იმოდენა ფული მე სადამაც ვყოლა ხელში გადმიგებ.
მაგარი რაჭები დაშვიდი სოლიდები წარსებობს ეგზოდებელი შენი შიშით მაგმინაში არ გაჯაჭანდება ეგენით დღეს სხვა გავლენ მაქედან რომ არ წავიდნენ ეგე უბნები წავლენ აუცილებლად მე მაინც მერჩი უნდა ციხეში მჯდარიყო უფრო დამშვიდდებოდი კარგი გეღოფ ზედმეტებს ნუ მოითხო ბინაკი დაჭირა არა ხომ კიდე ვერ გამოგდის ეგეც გონს მოვიდა მოეშვი და ფურცლები რომ შემოვიგზავნე შენ გეგონა მართლა დავზრდი რამე ეს ეგ ვისწირდება კაცი პროდუქტი ყოფილა თურმე დროის ეგ აქ არავის არ ჭირდება მე მჭირდება შენს მეგობრებს ხალხით ხომ არსებობ ხალხი ლოლიტა სულ შეიმდენი ჭუჭყი დამიგროვდა დაიწმინდება როდესმე არ ვიცი დაიწმინდება